ქართული ოცნება საკრებულოს მაჟორიტარობის კანდიდატებისთვის 40%-იანი საარჩევნო ბარიერის გაუქმებას გეგმავს. პროექტის მიღების შემთხვევაში მაჟორიტარული საარჩევნო სისტემის საფუძველზე საკრებულოში არჩეულად ის კანდიდატი ჩაითვლება, ვინც ხუთზე მეთხმას მიიღებს. საარჩევნო კოდექსის მოქმედი ნორმის მიხედვით მაჟორიტარული წესით არჩეულად ის კანდიდატი ითვლება, რომელიც ხმების 40%-ზე მეტს მიიღებს. წინააღმდეგ შემთხვევაში არჩევნების მეორე ტური ინიშნება. ოცნების პროექტის მიღების შემთხვევაში კი საკრებულოს არჩევნების მეორე ტური აღარ გაიმართება. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ცვლილებების რეალური მიზეზი არჩევნების წაგების შიშია, რადგან ივანიშვილის პარტიის რეიტინგი ახლა 40%-ზე ნაკლებია. ოცნებას, რომელიც ყოველდღე გვატყვილებს, რომ თითქმის 60%-იანი რეიტინგი აქვს, სინამდვილეში 35%-ის იმედიც კი არა აქვს და ამ კანონის მიღება სხვას არაფერს ნიშნავს. ტყუილებში ჩაკარგული ოცნება ერთს ამბობს, სინამდვილეში მეორეს აკეთებს. მოუწოდებთ ხელისუფლებას, მიხედოს ხალხის გასაჭირს და არა საკუთარი გასაჭირის კანონების ჭრაკერვით მოგვარებას. დაიწყოს კონსტიტუციური ცვლილებები, მათ შორის პრეზიდენტის პირდაპირი წესით არჩევისათვის. მსგავსმა მხდალმა ნაბიჯებმა ვერც წინა ხელისუფლებას უშველა და ვერც თქვენ გიშველით. არანაირი საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც დაინიცირებული არის ივანიშვილის პარტიის მხრიდან, მათ შორის საკრებულოებთან დაკავშირებით, არ არის ის, რაც უკავშირდება ამ კონტექსტის საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებას და მithumetes არ არის ის, რაც უკავშირდება საქართველოს მოქალაქეების ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას. დღეს საქართველოს მოქალაქეების და ამ ქვეყნის მთავარი გამოწვევა არ არის ეს საარჩევნო კოდექსში ცვლილებების. საქართველოს მოქალაქეების მთავარი გამოწვევა არის ის, რომ ათასობით საქართველოს მოქალაქე ტოვებს ამ ქვეყანას, რომ კატასტროფულად გაზრდილი არის ფასები და ოჯახები ვერ ახერხებენ საკუთარი შვილების გამოკვებას. მე საერთოდ სიბრიყეს ვხედავ ამაში, იმიტომ რომ ქართულ სისტემას არ აწყობს ჩემი აზრით. მეორე ტურში უკვე გარკვეულია, ვინ იგებს და ვინ არ იგებს. ხელისუფლება იგებს მეორე ტურში, როგორც წესი ფორმალურად ტარდებოდა. პირველ ტურში ეს არ არის გარკვეული. და საკმარისია ამ ცვლილების შემდეგ, რომ ოპოზიცია პირველ ტურში შეთანხმდეს მაჟორიტარობის კანდიდატზე, როცა ჯერ არჩევნების შედეგი არავინ იცის და უფრო მეტი შანსი არსებობს გამარჯვების. უბრალოდ მე მგონი ჯერ ვერ ხდება მას ხოცები და ცოტა ხანში მიხვდებიან და იმერე შეიძლება ისევ შეცვალონ. კანონ პროექტში კიდევ ერთი ცვლილება შედის. 2024 წლის არჩევნების სრულად პროპორციული სისტემით უნდა ჩატარდეს, რის გამოც ქვეყანას მაჟორიტარები აღარ ეყოლება. ოცნებას კანონში მაჟორიტარის ნაცვლად შემოაქვეყნება დელეგატი. კანონ პროექტის ახმად პარტიას აქვს უფლება პარტიული სიის შედგენისას პარლამენტის წევრობის კანდიდატი რომელიმე საარჩევნო ოლქის დელეგატად განსაზღვროს. სახელისუფლებო პარტია ამტკიცებს, რომ ცვლილება საკრებულოებს უფლებამოსილებების დროული და ეფექტური განხორციელების შესაძლებლობას მისცემს. უმრავლესობის წევრების თქმით, პროექტს ჯერ საბოლოო სახე არ აქვს და მასზე მსჯელობა შესაძლებელია. აი ღია სივრცე, ძალიან ღია და ძალიან პირველადია. ასე გადავწყვიტეთ სპეციალურად, ასე დაგვენიცირებინა. გავაკეთოთ 30-ის მაგივრად 25, ან 35, ან 45 პირობითად ესე თქმაუნდა. ანუ ნებისმიერი ცვლილებებში ჩვენ აღგზადვართ. არც ის არის 140%-იანი პრინციპული. აქ იმის გაუქმება აბსოლუტურად სხვა შედეგებს იწვევს. უბრალოდ მე მგონია, რომ ოპოზიციას უფრო უნდა აწყობდეს ეს 40%-იანი ბარიერი კი არ არის ის. სხვა რაღაცა იცი ძალიან კარგად. შესაბამისად მათ უფრო უნდა აწყობდეთ, შეიძლება თუ არ აწყობთ, ამაზეც ვილაპარაკოთ, დაავტოვოთ თუ არ დაავტოვოთ ასე. საარჩევნო კოდექსში შესატანის სადავო ცვლილებები პარლამენტის ბიუროს დღეს წარედგინა. ქართულმა ოცნებამ ეგრეთ წოდებული ოჯახური ფასეულობების დაცვის ინიციატივას კანონ პროექტის სახე მისცა. ოჯახური ღირებულებების და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკონსტიტუციო კანონის პროექტი მამუკა მდინარაძემ დღეს ბრიფინგზე წარმოადგინა. უმრავლესობის ლიდერმა თქვა, რომ ცვლილებები საქართველოს კონსტიტუციის 20-ე მუხლს შეეხება. კერძოდ მას დაემატება მესამე მუხლი, სადაც ჩაიწერება, რომ ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვა უზრუნველყოფილია საქართველოს კონსტიტუციური კანონით, რომელიც საქართველოს კონსტიტუციის განუყოფელი ნაწილია. მდინარაძის თქმით, ასევე ინიცირდება კონსტიტუციური კანონი, სადაც გათვალისწინებული იქნება რამდენიმე ცვლილება. კანონმდებლობით შეიძლება მოწესრიგდეს ქორწინებასთან მიმსგავსებული მხოლოდ იმგვარი ურთიერთობა, რომელიც არანაკლებ 18 წლის ერთი გენეტიკური მამაკაცის და ერთი გენეტიკური ქალის კავშირს ითვალისწინებს. მეორე პუნქტი. არასრულწლოვანი შვილა დაყვანა ან მინდობით აღზრდა დასაშვებია მხოლოდ საქართველოს კონსტიტუციის და კანონმდებლობის შესაბამისად ქორწინებაში მყოფი მეუღლეების ან ჰეტეროსექსუალი პირის მიერ. მესამე პუნქტი. აკრძალული ადამიანის სქესის შეცვლასთან დაკავშირებული ნებისმიერი სამედიცინო ჩარევა. მეოთხე პუნქტი. სახელმწიფოს ან ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ გაცემულ დოკუმენტში მიეთითება მხოლოდ დედრობითი ან მამრობითი სქესი, რომელიც
მის გენეტიკურ მონაცემებს ემთხვევა. მეხუთე პუნქტი. ბათილია საჯარო ხელისუფლების ან კერძო პირის ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც სქესობრივი ნიშნით განსაზღვრული ცნებების გამოყენებას პირდაპირი ან ირიბი ფორმით ზღუდავს. მეექვსე პუნქტი. აკრძალულია იმგვარი შეკრება, რომელიც ერთნაირ სქესიანი ოჯახური ან ინტიმური ურთიერთობის, ინცესტის, ერთნაირ სქესიანი წყვილის ან არა ჰეტეროსექსუალი პირის მიერ არასრულწლოვანი შვილად დაყვანის ან მინდობით აღზრდის, სქესის შესვლასთან დაკავშირებული სამედიცინო ჩარევის ან სქესობრივი ნიშნით განსაზღვრული ცნებების არ გამოყენების პოპულარიზაციისკენ არის მიმართული. მეშვიდე პუნქტი. აკრძალულია იმგვარი შინაარსის ნაწარმოების, პროგრამის ან სხვა მასალის გავრცელება, რომელიც ერთნაირ სქესიანი ოჯახური ან ინტიმური ურთიერთობის, ინცესტის, ერთნაირ სქესიანი წყვილის ან არა ჰეტეროსექსუალი პირის მიერ არასრულწლოვანი შვილად დაყვანის ან მინდობით აღზრდის, სქესის შეცვლასთან დაკავშირებული სამედიცინო ჩარევის ან სქესობრივი ნიშნით განსაზღვრული ცნებების არ გამოყენების პოპულარიზაციისკენ არის მიმართული. და მერვე პუნქტი. აკრძალულია ასევე საჯარო ან კერძო საგანმანათლებლო დაწესებულებების სასწავლო პროცესში იმგვარი ინფორმაციის მიწოდება, რომელიც ერთნაირ სქესიანი ოჯახური ან ინტიმური ურთიერთობის, ინცესტის, ერთნაირ სქესიანი წყვილის ან არა ჰეტეროსექსუალი პირის მიერ არასრულწლოვანი შვილად დაყვანის ან მინდობით აღზრდის, სქესის შეცვლასთან დაკავშირებული სამედიცინო ჩარევის ან სქესობრივი ნიშნით განსაზღვრული ცნებების არ გამოყენების პოპულარიზაციისკენ არის მიმართული. მდინარაძე თავად აღიარებს, რომ არსებით ცვლილებებს სავარაუდოდ ვერ მიიღებენ, რადგან საკონსტიტუციო ცვლილებებს 113 ხმა სჭირდება, თუმცა ის ამბობს, რომ ჯერჯერობით ცვლილებებს სხვადასხვა კანონში შეიტანენ. ჩვენი დღევანდელი ოპოზიციიდან გამომდინარე დიდი იმედი ნამდვილად არ გვაქვს, რომ ისინი მხარს დაუჭერენ ამ საკონსტიტუციო ცვლილებებს, თუმცა ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ახლა თუ არა მომავალი მოწვევის პარლამენტში მაინც მისი მხარდაჭერა იყოს უზრუნველყოფილი. ხოლო კანონებში ცვლილებები, რომელიც ამ საკონსტიტუციო ცვლილებების გაცილებით მეტი კონკრეტიკა იქნება, მიმდინარე წელს გარანტირებულად იქნება მიღებული. საკონსტიტუციო ცვლილებების მიღებას პარლამენტში 113 დეპუტატის მხარდაჭერა სჭირდება. ცვლილებების შესახებ სახელისუფლებო პარტიის წევრები გასული რამდენიმე კვირის განმავლობაში საუბრობდნენ. ოცნების ლიდერები ამბობდნენ, რომ მათი მიზანია ფსევდოლიბერალური პროპაგანდის შეზღუდვა. საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებების პროექტი, რომელსაც პრეზიდენტმა ვეტო დაადო, პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა ხელი მოაწერა. ინფორმაცია პაპუაშვილმა სოციალურ ქსელ Facebook-ზე გაავრცელა. რამდენიმე დღის წინ პარლამენტის თავმჯდომარემ მედიასთან თქვა, რომ თუ პრეზიდენტი ვეტოს დაძლევის მიუხედავად საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს ხელს არ მოაწერდა, ამას თავად გააკეთებდა. დღეს ხელი მოვაწერე საარჩევნო კოდექსში ცვლილებების შესახებ კანონს, რომელიც საქართველოს პარლამენტ შესაძლებლობას მისცემს დაძლიოს თითქმის 3 წლის განმავლობაში 19 აპრილის შეთანხმების მიერ შექმნილი ჩიხი და აირჩიოს ცესკოს პროფესიული წევრები და თავმჯდომარე. საზოგადოებას შევახსენებ, რომ მანამდე მოქმედი რეგულაცია ხმების 2/3 ცესკოს წევრების არჩევა და ოპოზიციონერი პოლიტიკოსის სათადარიგო თავმჯდომარედ გამწესება არც ერთ ქვეყანაში არ არსებობს. ისიც უნდა ითქვას, რომ ეს უცნაური წესი არ შემუშავებულა პარტიების დიალოგის საფუძველზე, არამედ იყო მედიატორის დაჟინებული იდეა, რომელმაც ფაქტია, რომ არ იმუშავა და ვერც იმუშავებდა, მით უმეტეს მომავალ არჩევნებამდე დარჩენილ დროში. ისიც ფაქტია, რომ ოპოზიცია ამ ჩიხურ სიტუაციას არჩევნების შედეგების არაღიარების საბაბად გამოიყენებდა. კანონი, რომელსაც ჩიხში შევყვართ, უნდა შეიცვალოს. ეს აქსიომაა, ხოლო კანონი, რომლის მიერ შექმნილმა ჩიხმა შეიძლება რადიკალიზმი წაახალისოს და ქვეყანა დააზიანოს, უნდა შეიცვალოს, რაც შეიძლება მალე. მიუხედავად 19 აპრილის შეთანხმების ანულირებისა, ჩვენ მაინც თითქმის 3 წელი მივეცით ამ ექსპერიმენტულ რეგულაციას იმისთვის, რომ ემუშავა. თუმცა მოახლოებული არჩევნების წინ ფუჭ ექსპერიმენტებს ვერ დაუშვებთ. ქართველმა ხალხმა ქვეყნის მართვის მანდატი დემოკრატიული ინსტიტუტების გასაძლიერებლად და არამათ დასაკნილებლად მოგვანიჭა. საქართველოს პრეზიდენტმა საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებს ვეტო 5 მარტს დაადო. კრიტიკისა და პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნების მიუხედავად პარლამენტმა საარჩევნო კოდექსში ცვლილებებზე პრეზიდენტის ვეტო 19 მარტს დაძლია. მიღებული კანონის მიხედვით იზღუდება პრეზიდენტის როლი. კანდიდატების შესარჩევ კონკურს პრეზიდენტის ნაცვლად პარლამენტის თავმჯდომარე გამოაცხადებს და ცესკოს თავმჯდომარის და ცესკოს წევრების კანდიდატურებს ასევე პარლამენტის თავმჯდომარე წარუდგენს პარლამენტს. ცვლილებებით გაუქმდა ცესკოს თავმჯდომარის იმ
მოადგილის თანამდებობა, რომელიც ოპოზიციის კვოტას წარმოადგენდა. ეუთო ოდირისა და ვენეციის კომისიის რეკომენდაცია იყო, რომ ცესკოს თავმჯდომარე და წევრები დამტკიცებული იყვნენ მაღალი კვორუმით, თუმცა არსებული ვარიანტით საკმარისია უბრალო უმრავლესობა, ანუ 76 დეპუტატის მხარდაჭერა. Პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე ოფიციალური ვიზიტით სომხეთში იმყოფება. კობახიძემ სომხეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრ ნიკოლ ფაშინიანთან შეხვედრა გამართა. თავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, პირისპირ შეხვედრისას მხარეებმა საქართველოსა და სომხეთის რესპუბლიკას შორის არსებულ მეგობრულ და კეთილმეზობლურ ურთიერთობებზე ისაუბრეს. საქართველოსა და სომხეთის პრემიერ-მინისტრებმა შეხვედრის შემდეგ ერთობლივი ბრიფინგი გამართეს. ნიკოლ ფაშინიანმა საქართველოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭება მიულოცა. ირაკლი კობახიძემ კი გამოთქვა მზაობა ქვეყანამ შეასრულოს დადებითი როლი რეგიონში მშვიდობიანი გარემოს შექმნაში. ჩვენ დეტალურად გვქონდა საუბარი რეგიონში მიმდინარე პროცესებზე. ხაზი გაუსვით ჩვენი ერთობლივი ძალისხმევის მნიშვნელობას იმ გამოწვევებთან გამკლავების კუთხით, რომელიც არის ჩვენი რეგიონის წინაშე. საქართველო მტკიცედ უჭერს მხარს სამხრეთ კავკასიაში სტაბილურობას, მშვიდობიან თანაცხოვრებას. იმედს გამოთქვამთ, რომ სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო შეთანხმების პროცესი დადებით დინამიკას შეინარჩუნებს და საბოლოო ჯამში სათანადო შეთანხმებით დაგვირგვინდება. საქართველო მზად არის თავისი დადებითი როლი შეასრულოს იმ პროცესებში, რომლებიც უკავშირდება ჩვენს რეგიონში მშვიდობის და სტაბილურობის უზრუნველყოფას. დარწმუნებული ვარ, რომ ირაკლი კობახიძე საკუთარი სერიოზული დამოკიდებულებით საკუთარ წულს შეიტანს სომხეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობების გაღრმავებაში. 9 იანვრის შემდეგ, როცა მთავრობათა შორისი კომიტეტის 13-ე სხდომა ჩატარდა, ამ სესიაზე ჩვენ ხელი მოვაწერეთ დეკლარაციას ისეთი ამბიციური გეგმების განსახორციელებლად, რომელიც ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების განვითარებას გულისხმობს. მაქვს საშუალება ახლა განვიხილო პრაქტიკული განხორციელების გზები ჩემს ახალ კოლეგასთან და ის ქმედებები, რომელიც საჭირო ამ დეკლარაციის განხორციელებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი ის გახლავთ, რომ აღიარებულია ორივე ქვეყნის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. ჩვენ ასევე საუბარი გვქონდა კიდევ უფრო აქტიური თანამშრომლობა რომ იყოს ჩვენს ქვეყნებს შორის. ეს არა მხოლოდ სტრატეგიული მნიშვნელობის, არამედ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობა არის მდგრადობისა და ურთიერთგაგების საფუძველზე დადებული თანამშრომლობა. წინა წელს საქართველო მიიღო ევროკავშირის კანდიდატი წევრის სტატუსი და მივესალმები ამ ფაქტს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან არამარტო ჩვენს რეგიონზე აქვს გავლენა, არამედ ჩვენს ორმხრივ ურთიერთობებზეც. სომხეთის რესპუბლიკა ყოველთვის მხარს უჭერდა საქართველოს ევროინტეგრაციას. ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით შეგროვებული ხელმოწერები მიიტანა. ოპოზიციური პარტიის ლიდერები დილით ავტოკოლონით წალენჯიხიდან თბილისის მიმართულებით დაიძნენ. მათ მოქალაქეები ზუგდიდიდანაც შეუერთდნენ. მომდევნო გაჩერებები კი ქუთაისი და გორი იყო. ყოფილ საპარლამენტო ქალაქში ნაციონალური მოძრაობის ლიდერები პარლამენტის ყოფილ შენობასთან შეიკრიბნენ. მათი თქმით, მიხელ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით 150,000-ზე მეტი ხელმოწერა შეგროვდა. მიხელ სააკაშვილის უკან დგას მისი მხარდამჭერების უდიდესი არმია, რომლებიც არ შეეგუებიან მიხეილ სააკაშვილის რუსეთის ტყვეობაში ყოფნას. ჩვენ ვიცით და ყველა ვთანხმდებით, რომ პრინციპული მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებას. მან ყველაზე კარგად იცის, როგორ უნდა დაასრულოს ქვეყანაში ეს უპერსპექტივობა, ეს უიმედობა, ეს სიღარიბე, სიღატაკე, მასობრივი ემიგრაცია. ყველაზე კარგად იცის ეს მიხეილ სააკაშვილმა. ამიტომ მიხეილ სააკაშვილი უნდა იყოს უპირობოდ თავისუფალი. საქართველოს მოქალაქემ კარგად ნახა ის გმირული მოქმედება, რომელიც და ის გმირული აქტი, რომელიც განახორციელა პრეზიდენტ სააკაშვილმა, როცა გადადგა ნაბიჯი, რომელიც უკავშირდებოდა ივანიშვილის პოლიტიკურ მძევლობაში ყოფნას და მან ეს გააკეთა იმისთვის, რომ საქართველოში დადგეს ცვლილებები, იმისთვის, რომ საქართველოში შეიცვალოს ის დამოკიდებულება, რომელიც ივანიშვილის ხელისუფლებას აქვს საქართველოს მოქალაქისადმი და ჩვენ ვხედავთ, რომ 100,000-ობით ჩვენი თანამოქალაქე ტოვებს ქვეყანას დაბალი ანაზღაურებადი სამუშაოს გამო, უმუშევრობის გამო, გაჭირვების გამო, ფასების გაძვირების გამო და ყველას კარგად ესმის, უნახავს, თუ როგორ შეუძლია ჭაობიდან გამოყვანა ამ ქვეყნის პრეზიდენტ სააკაშვილს და ეს ერთხელ მას უკვე გაუკეთებია. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვება 16 თებერვალს დაიწყეს.